საღამოშვიდობის პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. Როგორ იქნება ქართული ოცნების პოლიტიკური ახალი წელი დატოვებს თუ არა გიორგი კვირიკაშვილი მთავრობის მეთაურის პოსტს და უკავშირდება თუ არა მომღერლისა და პრემიერის დაპირისპირება მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებს ამ დრომდე კითხვები პასუხგაუცემელია. მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები კვირიკაშვილის გადადგომას გამორიცხავენ და ირწმუნებიან რომ მოქმედი მეთაურის ცვლილება არ იგეგმება. რასაც ხედავენ ოპოზიციაში და რატომ მიიჩნევენ ექსპერტები რომ მოქმედ პრემიერს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია შეცვლის. ანა ხალაიაგი ამბობთ. თითქმის ორწლიანი პრემიერობის შემდეგ შესაძლოა გიორგი კვირიკაშვილმა თანამდებობა დატოვოს. მთავრობის მეთაურმა პოსტიდან გადადგომის საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დააყენა, რაც უცნობის მიერ მისივე მინისტრთა კაბინეტის წევრების მიმართ გაჟღერებულ ბრალდებებს უპასუხა და თქვა, რომ ბრალდებების დადასტურების შემთხვევაში მზად არის თანამდებობა დატოვოს. მოსალოდნელია თუ არა მომღერლისა და პრემიერის დაპირისპირების ფონზე სამთავრობო ცვლილებები. ამაზე მინისტრთა კაბინეტში არ საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას გამორიცხავენ და ირწმუნებიან რომ მთავრობის მოქმედი მეთაური პოსტზე რჩება. Შეეხება პრემიერის გადადგომის საკითხს მე ამ სპეკულაციებს რა თქმა უნდა სერიოზულად არ განვიხილავ, იმიტომ რომ ჩემს მაგალითზე ვიცი რომ 5 წლის განმავლობაში იგივე ავტორებმა სპეკულაციების მეც ბევრჯერ მომხსნეს, მაგრამ ჯერ კიდევ აგრძელებ ჩემს საკითხს. ამას საფუძველი არ აქვს, გულწრფელად გეუბნებით, ანუ დაველოდოთ მოვლენებს, არაფერი არ იგეგმება, გუნდი მუშაობს შეულებრივად ისე როგორც მუშაობს და ამ მოთქვამოთქვებს საფუძველი არ აქვს. ის რაც პრემიერმა ბრძანა გადადგომასთან დაკავშირებით იყო მხოლოდ ის, რაც მან თქვა, სხვა ასე ვთქვათ, აქ ქვეტექსტი არაფერი არ ყოფილა, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამაზე აბსოლუტურად ზედმეტია საუბარი. გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას გამორიცხავენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც მმართველი პარტიის წარმომადგენლები, რომლებმაც მიმდინარე კვირაში მთავრობის განახლებულ შემადგენლობას უნდა დაუჭირონ. მხარი აცხადებენ, რომ პრემიერ-მინისტრის ცვლილება არ იგეგმება. კვირიკაშვილის გადადგომას შესაძლოა გამორიცხული არაფერი გამორიცხულია კვირიკაშვილის გადადგომა. მთავრობის მეთაურის შესაძლო გადადგომაზე შეფასებები გაკეთდა ოპოზიციაშიც. მათი აზრით გადაწყვეტილებებს ქართული ოცნების პირველი პირი, პრემიერი ბიძინა ივანიშვილი იღებს. ცალკეულ პიროვნებებზე ვინ გადადგება, ვინ არა, ეს არ არის არსებითი მთელი მთავრობა, რომელიც მუშაობდა ამ წლის განმავლობაში, არის არაეფექტიანი, რაც იმის მანიშნებელია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ვერ შეძლო აღმასრულებელი გამართული ეფექტიანი ხელისუფლების ფორმირება. ყველამ კარგად ვიცით, რომ პრემიერის დანიშვნა, გადადგომა, ნებისმიერი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება ეს მომდინარეობს ბატონ ივანიშვილისგან, ამიტომ არავინ იცის, რომელი კლანი ქართული ოცნების რომელი კლანი გაიმარჯვებს ამჯერად ბატონ ივანიშვილს. ოპოზიციის მოსაზრებას იმის თაობაზე, რომ გადაწყვეტილების მიმღები ერთპიროვნულად ბიძინა ივანიშვილია იზიარებს ექსპერტთა ერთი ნაწილი. სახელდება მოქმედი პრემიერ-მინისტრის სავარაუდო შემცვლელიც. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ თუ მთავრობის მეთაურის თანამდებობა ვაკანტური გახდება, არ არის გამორიცხული შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ დაიკავოს. თუ კი პრემიერის პოსტი განთავისუფლდება, დატოვებს არ დატოვებს ეს უკვე სხვა საკითხია. რამოდენიმე კანდიდატურა ნამდვილად არის დღეს უმრავლესობის შემადგენლობაში, რომლებიც შეიძლება იყოს განხილული ამ პოსტზე. დაწყებული იგივე გახარიადან, რომელიც სწრაფად მიიწევს წინ თუ შეიძლება ითქვას ფინანსთა მინისტრიც იყო ადრე ლაპარაკი. პრემიერ-მინისტრი დატოვებს თუ არა პოსტს, ეს არ არის დამოკიდებული პრემიერ-მინისტრზე, ეს დამოკიდებულია ბიძინა ივანიშვილზე, რომელიც არის არბიტრი ასეთ შემთხვევაში. შესაძლებელია, რომ კვირიკაშვილს წყალი შეუდგა იმ თვალსაზრისით, რომ ბიძინა ივანიშვილი რაღაცით უკმაყოფილოა. ყველა ნიშანი არის იმისა, რომ გახარია თუ ჭირდება ჩვენ ახალი პრემიერ-მინისტრი, რომ სწორედ მას ამზადებენ ახალ პრემიერ-მინისტრად. ამის ნიშნები არსებობს. 30 დეკემბერს 2 წელი გახდება, რაც გიორგი კვირიკაშვილი ხელისუფლების სათავეში მოვიდა. როგორი იქნება ქართული ოცნების ახალი წელი და დატოვებს თუ არა კვირიკაშვილი მთავრობის მეთაურის პოსტს უცნობია. ქართული ოცნების პოლიტიკურ ბიოგრაფიაში კი მთავრობის მეთაურობის ცვლილება ასე გამოიყურება. ზუსტად 2 წლის წინ 2015 წლის 23 დეკემბერს კვირიკაშვილის წინამორბედმა ირაკლი ღარიბაშვილმა 2 წლიანი მმართველობის შემდეგ პოსტი საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. ოცნების ხელისუფლების პირველი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი კი მთავრობის სათავეში ოფიციალურად 2012-2013 წლებში იმყოფებოდა.
კვირიკაშვილის მთავრობის განახლებულ შემადგენლობას პარლამენტი მიმდინარე სასესიო კვირაში მოусმენს. საკადრო გადაადგილებები მთავრობის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოშიც მიმდინარეობს. არის თუ არა კავშირში ქართული ოცნების ბაზაზე დამატებით ორი ახალი ფრაქციის შექმნა პრემიერის და უცნობის დაპირისპირებასთან უცნობია. ცნობილია ის, რომ ერთს გოჩა ენუქიძე, მეორეს კი ბიძინა გეგიძე ჩაიბარებს. რამდენიმე დღის წინ აგორებულ სკანდალს რომ გავყვეთ სახელები და გვარები უცნობთან და სპორტის მინისტრთან მიდის. აღნიშნული პირები სატენდერო გარჩევებში მონაწილე პირების მეგობრები არიან. გოჩა ენუქიძე, ირაკლი ხახუბია, ოთარ დანელია, ივლიანე წულაია, ეთიშერ თოლორაია, გოდერძი ჩანქსელიანი, თამაზ ნავერიანი, ირაკლი შიოლაშვილი, პაატამ ხეიძე. ფრაქცია ქართული ოცნების ბაზაზე შექმნილი ორი ახალი ფრაქციიდან ერთის სახელი და შემადგენლობა ცნობილია. გოჩა ენუქიძე 9 კაციან ფრაქციას უხელმძღვანელებს და ის სრულად მაჟორიტარი დეპუტატებით დაკომპლექტდება. ფრაქციაც ქართული ოცნება ძლიერი ეკონომიკა ერქმევა. ფრაქციის მომავალი წევრები ამბობენ, რომ თანამოაზრეები ერთიანდებიან და ეკონომიკური მიმართულებით იმუშავებენ. მაჟორიტარები ირწმუნებიან, პარტიაში შიდა გადაადგილება გია გაჩეჩილაძის და გიორგი კვირიკაშვილის შორის მომხდარ დაპირისპირებას არ უკავშირდება და ეს პროცესები მხოლოდ დროში დაემთხვა ერთმანეთს. ქართული ოცნება ძლიერი ეკონომიკის იქნება დასახელება. რაც შეეხება ხედვას, ჩვენი ხედვა არის ცალსახად, ასე ვთქვათ, ეკონომიკის ხელშეწყობის მიმართულებით. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმა შეგვიძლია. 80 კაცის და 115 კაცის მართვა უფრო ადვილია თუ უფრო ლოკალური ჯგუფების, რომელიც კონკრეტული ფუნქციით იქნება დაკავებული. ამიტომ გაკეთდება ეს პრაქტიკა და იმუშავებს დარწმუნებული ვარ უფრო მეტი შედეგით და ესკრო. არ უკავშირდება ეს გადაჯგუფება ბატონო პაატა დაპირისპირებას, რომელიც პრემიერსა და მომღერალ გია გაჩეჩილაძეს შორის ხდება. გამერტმობთ რა, აი ამ თემის ესე აშიფირება არის აბსოლუტურად უსაფრთხოა. გოჩა ენუქიძის თანაგუნდელებისგან განსხვავებით საკუთარი ფრაქციის შემადგენლობაზე ჯერჯერობით არ საუბრობს ბიძინა გეგიძე, რომელიც ქართული ოცნების ბაზაზე შექმნილ მეორე ფრაქციას ჩაუდგება სათავეში. გეგიძეც, რომელიც გია გაჩეჩილაძის ახლო მეგობარია, ამტკიცებს, რომ ფრაქცია ქართული ოცნების რამდენიმე ნაწილად დაშლა პრემიერსა და მის მეგობარ გია გაჩეჩილაძეს შორის დაპირისპირებასთან კავშირში არ არის და ამ პროცესის პოლიტიკურ პროცესად გარდაქმნას არც მომავალში ვარაუდობს. ფინიშზე ვართ, ასე ვთქვათ, გასულით. იურიდიული რეგისტრაცია დაგვრჩა, რაც შეეხება ვინ იქნებიან წევრები, გამომდინარე იქიდან, რომ არ შევთანხმებულ ვართ, რომ ვილაპარაკებდი მე მაგალითად არ შევთანხმებულად იმაზე, რომ მათი თანხმობის გარეშე გითხრათ, ვინ იქნებიან ჩვენი ფრაქციის წევრები. ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე ადასტურებს, რომ ფრაქციების ფორმირების პროცესი ამ საკითხის გარშემო შექმნილმა აჟიოტაჟმა დააჩქარა. უმრავლესობაში ამტკიცებენ, რომ ფრაქციაში რეფორმა რამდენიმე თვის წინ უფრო მოქნილი სისტემის შექმნის მიზნით დაიწყო. ერთ-ერთ მთავარ კითხვაზე თუ რამდენით გაიზრდება საბიუჯეტო ხარჯები, ორი ახალი ფრაქციის შექმნის შემდეგ უმრავლესობაში პასუხობენ, რომ ეს პროცესი დამატებით ხარჯებს არ გამოიწვევს. ძალიან მნიშვნელოვანია უმრავლესობაში განხორციელდეს პროცესების სწორი მართვა და ჩვენი აზრით ფრაქციების დამატებით ფრაქციების შექმნა ხელს შეუწყობს მართვის, ასე ვთქვათ, ოპტიმიზაციას უმრავლესობის შეგნით. ეს არის ფრაქციების ჩამოყალიბების მიზანი. გარკვეულმა ინტერპრეტაციებმა ამბისა გარკვეულწილად დააჩქარა ფრაქციების შექმნის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ არსად ვჩქარობთ უკანასკნელი დღეების განმავლობაში აბსოლუტურად უსაფუძვლო სპეკულაციები მოყვა ჩვენს მიერ ამ ამბის გახმოვანებას. ჩვენ რამდენიმე თვის წინ დავიწყეთ ამაზე მსჯელობა. დამატებითი ფრაქციების შექმნა არანაირ განსაკუთრებულ დანახარჯებს არ უკავშირდება, როგორც იცით, დაფინანსება ფრაქციების შემთხვევაში არის მიბმული პარლამენტარებთან, შესაბამისად, როდესაც პარლამენტარები ქმნიან ფრაქციას, ეს დაფინანსება მიხვება მათ. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ მართლ პარტიაში გადაჯგუფება შიდა დაპირისპირებას უკავშირდება. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ დაგეგმილი ცვლილებები საბიუჯეტო ხარჯების ზრდასაც გამოიწვევს. ქართული ოცნების შიგნით არანაირი იდეოლოგიური ერთობა არ არსებობს, ეს ადამიანები გაერთიანებული არიან სახელმწიფო ბიუჯეტის, სახელმწიფო ფინანსების გარშემო იმისათვის, რომ საკუთარი პირადი ინტერესები დაიკმაყოფილონ ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, კიდევ მომავალში სხვა ტიპის დაშლაც არ უნდა გაგვიკვირდეს. ახალ ფრაქციებს საერთოდ კავშირი არ აქვს რაიმე პოლიტიკურ პროცესთან, ეს არის შეგით განაცხენებული ადამიანების რაღაც გადაჯგუფება და ყველა განაცხენებული თუ ფრაქცია შექმნის პარლამენტის ბიუჯეტი საკმაოდ დაიხარჯება. ახალი ფრაქციების ფორმირების საბოლოო დასრულების შემდეგ ფრაქციების შემადგენლობა ბიუროს უახლოეს ხდომებზე წარედგინება. ქართული ოცნება გადაჯგუფების დასრულებას ახალ წლამდე გეგმავს.
ჟურნალისტი ელისო კილაძე პარლამენტში ქალთა ფრაქციის შექმნაზე საუბრობს. გადაცემაში ხალხის პოლიტიკა ჟურნალისტმა განაცხადა, რომ ახალ ფრაქციას სავარაუდოდ გუგული მაღრაძე უხელმძღვანელებს. მისივე თქმით, ფრაქციის წევრებად მარიამ ჯაში, ენძელა მაჭავარიანი, თამარ ხულორდავა და სალომე ზურაბიშვილი განიხილებიან. ელისო კილაძის განმარტებით, ახალ ფრაქციასთან დაკავშირებით დეპუტატებს ეკა ბესელიასთან კონსულტაციები არ გაუვლიათ. პროექტის გატანის დროს ყველა ნიშნავს სულ ახლა ხანს მომაწოდეს ინფორმაცია, რომ კიდევ ერთი ფრაქცია შეიქმნება. უმრავლესობის შიგნით ეს იქნება ეგრეთ წოდებული ქალთა ფრაქცია, რომლის შემადგენლობაშიც ამ ეტაპზე განიხილება გუგული მაღრაძის, ენძელა მაჭავარიანის, მარიამ ჯაშის, თამარ ხულორდავას, სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურები. ეს ახალი ინფორმაცია პირველად თქვენს ეთერში დიახ. ვაჟღერებ ამას, ამ ფრაქციის რიგებში, როგორც ვიცი, არ განიხილება და კონსულტაციები არ მიმდინარეობს ეკა ბესელიასთან. ეს ხდება არა იმიტომ, რომ მენეჯმენტური პრობლემები დადგა ქართულ ოცნებაში პირველი 4 წლის განმავლობაში ისინი უმრავლესობით მართავდნენ საქართველოს პარლამენტს და არც ერთხელ არავისგან პრეტენზია არ გამოუთქვამს. ეს ხდება შიდა კლანური დაპირისპირების გამო და გარკვეული ჯგუფები, მათ შორის ბიზნესმენები, მათ შორის პრემიერის ყოფილი მეგობრები დაიშალნენ სხვადასხვა მომრავლებად და ყველა კანონპროექტის გატანის დროს ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მისაღებად, რასაც დაჭირდება საკონსტიტუციო ან უმრავლესობა, მუდმივად იქნება ვაჭრობა სამაგიეროდ გარკვეული პრივილეგიების, ტენდერების, რაღაც ბიზნეს სექტორების და ასე შემდეგ მიღების თვალსაზრისით. ამიტომ ეს ბლეფია, რასაც ისინი გვეუბნებიან. მიეცემა თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელს კომერციული რეკლამების განთავსების უფლება. საკითხი რამდენიმე კვირა ავნებათა ღელვის საგანია. კერძო მაუწყებლის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა დღეს გიორგი მარგველაშვილს კანონზე ვეტოს დადებაც სთხოვეს. შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გაიმართა. საქმე მაუწყებლის შესახებ კანონში პარლამენტის მიერ უკვე 2 მოსმენით დამტკიცებულ ცვლილებებს ეხება, რომელიც სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის კომერციული რეკლამის განთავსების უფლებას გულისხმობს. თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი პირიქით ფიქრობს, ვასილ მაღლაფერიძემ პრეზიდენტთან შეხვედრა დისკუსიის რეჟიმში არ ისურვათ და გიორგი მარგველაშვილს დახურულ კარს მიღმა შეხვდა. სამაუწყებლო კომპანიებმა არასამთავრობო სექტორთან ერთად საქართველოს პრეზიდენტს მაუწყებლის შესახებ კანონთან საკუთარი შენიშვნები გაუზიარეს. საქმე ეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონპროექტს, რომელიც პარლამენტმა მეორე მოსმენით უკვე მიიღო. ცვლილებების მიხედვით საზოგადოებრივ მაუწყებელს საბიუჯეტო დაფინანსებასთან ერთად ეძლევა უფლება დღის განმავლობაში კომერციული რეკლამა განათავსოს, დააფინანსოს სტარტაპები და პროდუქციის არანაკლებ 25%-ისა დრო დამოუკიდებელი კერძო პირების მიერ მომზადებულ პროგრამებს დაუთმოს, რომელთა შესყიდვაზე სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონი არ ვრცელდება. არასამთავრობო სექტორი თვლის, რომ კანონპროექტი მედია გარემოს აზიანებს და ბაზარზე არათანაბარ კონკურენტულ გარემოს ქმნის. ჩვენთვის მიუღებელია საზოგადოებრივი მაუწყებელი ისე გადიოდეს შესყიდვების ერთიანი სისტემიდან, რომ ანგარიშვალდებულება მცირდებოდეს, გამჭვირვალობის სტანდარტი იწევდეს დაბლა, ვინაიდან ამ მოცემული ნორმით არსად არ არის მითითებული, როგორ უნდა განხორციელდეს საზოგადოებრივი კონტროლი. საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსება მომავალ წელს ჯამურად საზოგადოებრივი მაუწყებლებისა დაახლოებით 53 მილიონი ლარია. ეს თანხა ნახევარზე მეტი გამოდის თითქმის მთელი სარეკლამო ბაზრით საქართველოში და ამ ფონზე საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან მოთხოვნა, რომ მას კერძოდ გაეზარდოს კომერციული რეკლამის დრო არის მიუღებელი. მედი მაქვს, რომ პრეზიდენტიც დაადებს ვეტოს და ტელევიზიების პირველ რიგში ხმა უფრო ხმამაღალი იქნება. და თუ თქვენ გექნებათ პროტესტი ძლიერი, დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტი ამ პროტესტს მოისმენს. იმ შემთხვევაში თუ კანონპროექტს უმრავლესობამ მესამე მოსმენითაც დაუჭირა მხარი, კერძო კომპანიები და სამოქალაქო სექტორი პრეზიდენტს ვეტოს უფლების გამოყენებისკენ მოუწოდებენ. სამაუწყებლო კომპანიების წარმომადგენლების განცხადებით შემოთავაზებული ცვლილებები უსამართლო უპირატესობას ანიჭებს საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ისედაც 52 მილიონი ლარით ფინანსდება. თუ მესამე მოსმენით მიიღო და ეს ნიშნავს უკვე კანონის აბსოლუტურად მიღებას, მერე რა თქმა უნდა პრეზიდენტს აქვს ვეტოს გამოყენების უფლება. თუმცა ეს კონსულტაციები იმედია ისეთ შედეგს გამოიღებს, რომ იქნებ მესამე მოსმენითაც თქვათ ეს კანონი არ იქნეს მიღებული. მაქვს განცდა, რომ პრეზიდენტმა აბსოლუტურად ზუსტად გაიგო ჩვენი სათქმელი და მას აბსოლუტურად საღი და ჯანსაღი შეფასება ექნება ამ სიტუაციას. ეს კანონპროექტი ამ სახით აზარალებს აბსოლუტურად ყველა კომერციულ კერძო ტელევიზიას, არის მორგებული მხოლოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვითომ განვითარებისთვის, ასეთი იყო ვითომ რეალური მიზანი, თუმცა განვითარებაში რა იგულისხმება არ ვიცი.
არაფერზე არ შევთანხმებულ ვართ ჩვენ და პრეზიდენტი და ეს ასე ვერც მოხდებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ უთხარით მას. ჩვენი არგუმენტები ყველა ასპექტში დაწყებული კომერციული ნაწილიდან დამთავრებული სტარტაპებით და იგივე გამჭვირვალობის თემით საზოგადოებრივ მაუწყებელზე პრეზიდენტმა მოისმინა ეს არგუმენტები. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი 2 საათზე დაწყებულ შეხვედრაზე პრეზიდენტის სასახლეში მიწვეულები იყვნენ, ისინი სხვა ტელეკომპანიების წარმომადგენლებთან ერთად ცვლილებების განხილვას არ დასწრებიან. მენეჯმენტმა პრეზიდენტთან მოლაპარაკება ცალკე გამართა. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი ვასილ მაღლაფერიძე და მისი მოადგილეები თითქმის 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ პრეზიდენტი დაერწმუნებინათ, რომ დოკუმენტში შეტანილი ცვლილებები სხვა ტელევიზიებს არ დააზარალებს. ვასილ მაღლაფერიძეს არ განუმარტავს, რატომ არ ესწრებოდნენ შეხვედრას ბორდის წევრები და არც ის განუმარტავს, რატომ არ იმყოფებოდა მათთან საზოგადოებრივი მაუწყებლის ქოლგის ქვეშ მყოფი აჭარის ტელევიზიის წარმომადგენელი. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის გენერალური დირექტორის ნათია კაპანაძის თქმით კი ამ ფორმატში შეხვედრაზე ისინი მიწვეულები არ ყოფილან და ინფორმაციაც არ ჰქონდათ. ვეტოზე ჩვენ საერთოდ არ გქონია საუბარი, ჩვენ ძალიან დეტალურად ავხსენით იმ გეგმების შესახებ, რომელიც აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს, რატომღაც დარწმუნებულია და აგერ არის გადაცემული და თქვენ ამ შეხვედრას ამოჭრეთ ახლა. იმიტომ რაც შეეხება შესყიდვებთან, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ესეთი კამათი. სინამდვილეში ეს იყო ხდებოდა ამ თემის სპეკულირება. ჩვენ ვითხოვდით არა შესყიდვებისგან განთავისუფლებას, არამედ შემოქმედებითი პროდუქციის გაყიდვაში განთავისუფლებას ტენდერებისგან. ანუ გადაცემის და ფილმი, რომ ტენდერით არ შეგვესყიდა ისე როგორც ცემენტი და კონდიციონერი. ჩვენ ვის ვიყავით მოწვეულები, ისინი მოვედით აჭარის ტელევიზიაზე, ჩვენ ვართ სხვადასხვა ტელევიზია. ამ კანონზე საუბრობს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელშიც ამ შემთხვევაში აჭარის ტელევიზია არ იყოს ჩართული ამ პროცესებში. მივიდეთ მოწვევა 14 საათზე პრეზიდენტთან შეხვედრის თაობაზე. ჩვენთვის ცნობილი იყო, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არ აპირებდა შეხვედრაში მონაწილეობას. დღეს გახდა თქვათ ცნობილი ისიც, რომ ისინი განსხვავებულ დროს, თქვათ 2 საათის მოგვიანებით შეხვდებოდნენ საქართველოს პრეზიდენტს, თუმცა ჩვენ ამ შეხვედრაზე მოწვეულები არ ვიყავით. სარეკლამო კანონმდებლობაში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით პრეზიდენტის პოზიცია მისმა პოლიტიკურმა მრჩეველმა გამოხატა. ფიქრია ჩიხრაძემ განმარტა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტის სურვილი იყო, რომ პრეზიდენტთან შეხვედრა ცალკე შემდგარიყო. მისთვის ჯერჯერობით უცნობია გამოიყენებს თუ არა გიორგი მარგველაშვილი ვეტოს. რაც შეეხება რეკლამასთან დაკავშირებულ საკითხებს, რა თქმა უნდა, ეს ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს და ეს კითხვის ნიშნები არ უნდა დარჩეს. ამან არ უნდა დააზიანოს ასეთი გადაწყვეტილებების მიღება არც საზოგადოებრივი მაუწყებლის იმიჯი და არც ის ეფექტი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობა უნდა მოუტანოს ქართულ საზოგადოებას. ვეტოსთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. წინ არის კიდევ მესამე მოსმენა. მაუწყებლის შესახებ კანონს აკრიტიკებს ოპოზიციაც. საპარლამენტო უმცირესობის წევრები მედია თავისუფლების შეზღუდვასთან ერთად კორუფციის რისკებზე საუბრობენ და პრეზიდენტს ვეტოს გამოყენებისკენ მოუწოდებენ. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია კი მიიჩნევს, რომ მაუწყებლობის შესახებ კანონში არც ერთი ცვლილება არ შედის, რომელიც რომელიმე საერთაშორისო პრინციპს ეწინააღმდეგება. რაც შეეხება ვეტოს, პარლამენტის თავმჯდომარე თვლის, რომ ეს პრეზიდენტის პრეროგატივაა. ჩვენ გქონდა სერიოზული მსჯელობა მაუწყებლის კანონთან დაკავშირებით პარლამენტში და ამ მსჯელობის საფუძველზე მივიღეთ გადაწყვეტილება კანონპროექტის ხარდაჭერის თაობაზე, რაც შეეხება ვეტოს. ვეტო არის პრეზიდენტის პრეროგატივა და ვეტო არის იმისათვის, რომ დაბრუნდეს პარლამენტში და ამის საფუძველზე შედგეს განხილვა. რა თქმა უნდა, შედგება განხილვა ვეტოსთან დაკავშირებით, ამის საფუძველზე მიიღებს პარლამენტის საბოლოო გადაწყვეტილება. არც ერთი ისეთი ცვლილება არ შედის ამ კანონში, რომელიც ეწინააღმდეგება რომელიმე საერთაშორისო პრინციპს. დაასახელოს ვინმე თუნდაც ერთი პრინციპი, რომელიც საერთაშორისო სტანდარტით იქნება შეუსაბამო ან არის უკან დახევა. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა 100%-იანი შემადგენლობით უარი განაცხადა საზოგადოებრივი მაუწყებლის კანონის მიღებაზე და ეს კანონის დამტკიცდა ისე მოულოდნელად, რომ ვერ მიხვდნენ თუ რატომ იყო მაინც და მაინც საზოგადოებრივი მაუწყებლის ინიციატივით შექმნილი წყარებში კანონის მიღება, თუმცა სადაც შეიქმნა ყველამ კარგად იცოდა. მე ვფიქრობ, რომ ამას შეიძლება ძალიან სერიოზული განსჯა. პრეზიდენტს აქვს ყოველთვის კრიტიკული მოსაზრებები, კარგი ანალიზი კეთდება ცალკეულ კანონებზე და ხა ეს მისი გადასაწყვეტია, რას გააკეთებს. ასეთ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ რაიმე საფრთხეები ჩანს და რაღაცა არის იმგვარი, რამაც შეიძლება მომავალში შექმნას პრობლემები ამ კონკრეტულ კანონთან დაკავშირებით, შესაძლებელია, რომ ეს პროცესი შეჩერდეს. საქართველოს პარლამენტმა მაუწყებლობის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი მეორე მოსმენით უკვე დაამტკიცა. საკანონმდებლო პაკეტს 85 მომხრე და 6 მოწინააღმდეგე ჰყავდა. მიმდინარე კვირაში პროექტს კანონმდებლო
მადლობლები მესამე მოსმენით უყრიან კენჭს. აისახება თუ არა ლარის არასტაბილურობა ელექტროენერგიის ღირებულებაზე და მოუწევს თუ არა მოსახლეობას ახალი წლიდან წყალსა და ელექტროენერგიაში გაზრდილი ტარიფის გადახდა. დღევანდელ სხდომაზე ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ თბოელექტროსადგურებისთვის ტარიფის დადგენაზე იმსჯელა, რაც სამხმარებლო ტარიფის კომპონენტს წარმოადგენს და რასაც შემდგომში შესაძლოა პირდაპირ გავლენა ჰქონდეს კომუნალური ტარიფის გაზრდაზე. რაზე შეთანხმდნენ მხარეები და რა მოლოდინები აქვთ ექსპერტებს ტარიფის შესაძლო ზრდასთან დაკავშირებით. ნახეთ ლუკა ხაჩიძის სიუჟეტში. მოუწევს თუ არა მოსახლეობას 2018 წლიდან გაზრდილი კომუნალური გადასახადების გადახდა ეს თვის ბოლომდე გაირკვევა. სემეკი უკვე თვეზე მეტია სამომხმარებლო ტარიფის დადგენის მიზნით. კომპანიების სამომავლო გეგმებს და საბიუჯეტო გათვლებს ეცნობა. სემეკში ტარიფთან დაკავშირებით პროგნოზის გაკეთებისაგან თავს იკავებენ და ამბობენ, რომ ინვესტიციები ტარიფის მხოლოდ ერთი შემადგენელია. შესაბამისად, გაიზრდება თუ არა დენისა და წყლის გადასახადი, ყველა სატარიფო კომპონენტის განხილვის შემდეგ გამოჩნდება. ჩვენ ვფიქრობთ, ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი ამ ეტაპზე მართლა თურსადიან, მაგრამ წიასწარი მოდულა არ უნდა გაიზარდოს, თუმცა შეიძლება გაიზარდოს დღესაც ვნახეთ, ეს არის გარანტირებული სიმდიდრის საფასური, თუმცა არა ყველა კომპანიის მიმართებაში, ერთ კომპანიას კლება ქონდა, მეორე კომპანიას დაახლოებით იგივე დარჩა, მესამე ცოტა, ანუ სხვა მოცემულობა გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ყველაზე რაც შეეხება თვითონ ტარიფს, რა თქმა უნდა, უნდა დავუდგოთ ბალანსებს, რადგანაც სულ ორი ნაწილიდან შედება ტარიფი, ეს არის ხარჯი და ის შემდეგ იყოფა გამოშვებაზე და მოხმარებაზე. ანუ იმ ციფრებზე რაც არის ბალანსში მოცემული. ამიტომ იმ ციფრების გარეშე ვერაფერზე ვერ იმსჯელებს. ტარიფის განსაზღვრის რეგულაციების გადახედვას მოითხოვს საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი. ლევან ვეფხვაძის განცხადებით, ტარიფების გადახედვა უნდა მოხდეს არა 3 წელიწადში ერთხელ, არამედ ყოველთვიურად. მისივე თქმით, ასეთ შემთხვევაში, როგორც კომპანია, ასევე სემეკი დაზღვეული იქნება ლარის კურსის ცვლილებით გამოწვეული პრობლემებისაგან. თბოსადგურები ძალიან გრძნობიარი არიან კურსთა სხვაობაზე, იქიდან გამომდინარე, ჩვენ ვყიდულობთ იმპორტირებულ გაზს, რომელსაც მე უკვე დოლარშია ეს ყველაფერი იცით თქვენ ფასი დაფიქსირებული, აქედან გამომდინარე ჩვენი ხედვა გრძელვადიანი, რომ კომისიამ გადახედოს თვითონ მეთოდოლოგიას და უფრო მყისიერად შეიძლება ყოველთვიური, ასე ვთქვათ, სქემით ხდებოდეს კორექტირება ტარიფის და არა დაუშვათ 6 თვიანი ან 1 წლიანი, რაც აქამდე იყო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კომპანიებისთვის მინდა გარწმუნოთ, რომ ერთნაირად პრობლემაა როგორც კურსის ვარდნა, ასევე გამყარება. კომპანიებში არ უარყოფენ, რომ იმედი აქვთ, რომ მათ მიერ ქსელის განვითარებისთვის დახარჯულ ფულს სემეკი ტარიფში გაითვალისწინებს. GVP-ის ოპერაციების მართვის დირექტორის მოადგილის თქმით, იქონიებს თუ არა გავლენა სამომხმარებლო ტარიფზე, ინვესტიციების მოცულობა ამ ეტაპზე საუბარი ნაადრევია, რადგანაც განსახილველი დარჩა სხვა სატარიფო კომპონენტები. თქმა უნდა, ინვესტიციების მოცულობას აქვს მნიშვნელობა ტარიფზე, თუმცა სანამ არ მოხდება სხვა დანარჩენი კომპონენტების განხილვა და ამ საკითხებზე შეთანხმება, მანამდე ტარიფზე საუბარი ნაადრევია. პროგნოზების გაკეთებას ერიდებიან დარგის ექსპერტებიც. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსის ანდრია გვიდიანის შეფასებით, წინასწარი პროგნოზის გაკეთება გაიზრდება თუ არა სამომხმარებლო ტარიფი შეუძლებელია. ანალიტიკოსი მიესალმება, რომ სემეკში საკითხის განხილვა ნელი ტემპით, ყველა მხარის მაქსიმალური ჩართულობით მიმდინარეობს. ის ტენდენციები რაც გვაქვს, მხედველობაში მაქვს გაზრდილი მოხმარება და შესაბამისად გაზრდილი იმპორტი, რომელიც ძვირიანი რესურსი არის, ეს ვფიქრობ, რომ ტარიფში უნდა აისახოს და ამდენად უნდა ველოდოთ მცირედით ტარიფის გაზრდას. თუმცა რამდენით გაიზრდება ტარიფი და ზოგადად როგორი სამოხმარებლო ტარიფები დადგება, ამის თქმა წინასწარ ძალიან რთული არის. ამ დროისათვის თელასის მოქმედი ტარიფები შემდეგნაირად გამოიყურება. 0 კილოვატ-საათიდან 101 კილოვატამდე 12.980 მიათასედი თეთრი, 101 კილოვატიდან 301 კილოვატამდე 16.992 მიათასედი თეთრი, 301 კილოვატიდან კი 21.476 მიათასედი თეთრი. ენერგოპროჯორჯიას მოქმედი ტარიფები კი შემდეგნაირად გამოიყურება. 0 კილოვატიდან 101 კილოვატამდე 12.954 მიათასედი თეთრი, 101 კილოვატიდან 301 კილოვატამდე 16.931 მიათასედი თეთრი, 301 კილოვატიდან კი 21.450 მიათასედი თეთრი. ელექტროენერგიისა და წყლის სამომხმარებლო ტარიფზე საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ კომისიაში 25, 26 და 28 დეკემბერს იმსჯელებენ.
დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვება სირიაში ბანკის ხეობის სოფელ დუისის მკვიდრი გიორგი მარგოშვილი იგივე ფეიზულა კუშტანაშვილი დაიღუპა. დაღუპვის შესახებ ინფორმაცია ოჯახს გუშინ საღამოს ტელეფონით შეატყობინეს. გიორგი მარგოშვილი სირიაში საბრძოლოდ 5 წლის წინ წავიდა. მარგოშვილი 2012 წელს ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს იმ 17 მებრძოლს შორის იმყოფებოდა, რომლებიც საქართველოს დაღესტნის საზღვარზე გადასვლას გეგმავდნენ. ამის შემდეგ მარგოშვილმა საქართველოს დატოვა და სირიაში საბრძოლოდ წავიდა. ბანკის ხეობაში გიორგი მარგოშვილს მშობლები და 4 ვაჟი ყავს. ბანკის ხეობიდან სირიაში გარდაცვალების ეს უკვე 27 შემთხვევაა. უმაღლესი პიროვნება იყო. ეგ ვიცი რომ კარგი შვილი იყო, კარგი აღზრდილი რამე და თვითონ ხო იციან სათავეში როგორ წავიდა, საწავიდა. რამდენი ხანი არა სირიაში იყო? რა ვიცი 5-6 წელი. იყო ხო ეს ლაფანყურის ამ მოვლენების დროს იმ ჯგუფში არის ნამყოფი, შემდეგ ერთ-ერთი გადარჩენილია და შემდეგ როგორც ჩემი ინფორმაციით მაშინდელმა სპეცსამსახურებმა გადაიყვანეს თურქეთში და შემდეგში მოხდა სირიაში. საველე მეთაური არ იყო, საველე მეთაური ვიღაც ჩეჩენი ყოლიათ, როგორც გვარი და სახელი აღარ მახსოვს. ეს იყო როგორც რიგითი, ასე ვთქვათ, მებრძოლი. უკრაინის აღმოსავლეთში დონბასში ქართულ ლეგიონზე რუსულმა ავიაგამანადგურებელმა ქართველების სამხედრო ბაზა დაბომბა. არიან დაჭრილები. ინფორმაციას ამის შესახებ Facebook-ის საკუთარ გვერდზე საქართველოს საელჩოს ყოფილი პრესატაშე ბაჩო ქორჩილავა ავრცელებს. აღნიშნულ ინფორმაციას საკუთარ გვერდზე ადასტურებს ლეგიონის მეთაური მამუკა მამულაშვილიც. სამწუხაროდ ქართულ ლეგიონს დღეს 8 დაჭრილი და კონტუზია მიღებული მებრძოლი ყავს, წერს ქართული ლეგიონის მეთაური სოციალურ ქსელში. უკრაინაში საქართველოს ელჩის ინფორმაციით დაშავებულთა შორის 2 უკრაინელი 6 კი საქართველოს მოქალაქეა. მე გადავამოწე ჩვენ კონსულტანტ დონეცკში. გუშინ მოხდა ეს შეტაკება ლუგანსკის მისადგომებთან. დაიჭრა 8 ადამიანი, აქედან 2 არის უკრაინელი, 6 არის ქართველი. 5 არის სუბუქა დაჭრილი, 1 შედარებით ძირითადად კრიტიკული სიტუაცია არ არის და გადაყვანილი არიან ხარჯში მოცემული მომენტისთვის საკუთარ. ერთი არის შედარებით ძირითადად დაჭრილი. დეტალებს ვერ დაგიდასტურებთ, ეს ლუგანსკის მისადგომებთან შეტაკება იყო და გუშინ მოხდა ეს ფაქტი და ხარჯში მოხდა საავადმყოფოში. უკრაინის გენერალურ პროკურატურაში მიხეილ სააკაშვილის დაკითხვაზე კიდევ ერთხელ გამოიძახებენ, ხოლო თუ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი დაკითხვის მეორედაც ჩაშლის, გენერალური პროკურატურა კანონით გათვალისწინებულ ზომებს მიიღებს. ამის შესახებ პროკურორმა ალექსანდრე გოვორუშჩაკმა განაცხადა. დღეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი უკრაინის პროკურატურაში დაკითხვაზე დათქმულ დროს გამოცხადა, თუმცა პროკურორთან არ შევიდა. მიხეილ სააკაშვილი გამოძიებას უნდობლობას უცხადებს. მოძრაობა ახალწელთა ლიდერის თქმით, სისხლის სამართლის საქმე, რომელიც მის წინააღმდეგ მიმდინარეობს, არის უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის მიერ ფალსიფიცირებული. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ამ საკითხთან დაკავშირებით დაკითხვაზე არა პროკურატურაში, არამედ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურში ან სასამართლოში უნდა დაიბარონ. უწყების ინფორმაციით, სააკაშვილი უკრაინის სისხლის სამართლის კოდექსის რამდენიმე მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულებთან დაკავშირებით უნდა დაკითხონ. დაკითხვის დაწყებამდე სააკაშვილმა გუშინდელ აქციაზე მომხდარი ინციდენტი შეაფასა და სპეცსამსახურების მიერ მოწყობილი პროვოკაცია უწოდა. Пішов з ними до в'язниці. მთელი ეს ამბავი მათი მოგონილია. მათ უნდათ რომ ჩვენ ნორდოსტი გაგვემეორებინა. ეს იყო სპეცსამსახურების მორიგი პროვოკაცია. ჩვენ შენობების დაკავება არაფერში გვჭირდება. იგეგმებოდა პროვოკაცია და კიდევ ბევრი მსგავსი პროვოკაციაც იქნება. ეს ყველაფერი დაშინებას ემსახურება. ჩვენ არ გვჭირდება ახალი მაიდანი, ჩვენ გვჭირდება ხელისუფლების შეცვლა, მაგრამ არა პროვოკაციების გზით. ყველანაირი მაიდანის წინააღმდეგი ვარ. ჩვენ შევცვლით ხელისუფლებას, როგორც ეს მოხდა რუმინეთში, ბრაზილიაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ახალი მაიდანი კი არ იქნება. მიხეილ სააკაშვილის მიერ 2013 წელს სხვადასხვა ვიზიტის დროს დახარჯულ თანხებზე, მათ შორის სხვადასხვა პირებისთვის გადაცემულ საჩუქრებს და ვიზიტების დროს გაწეულ ხარჯებს განიხილავდნენ დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში. ეგრეთ წოდებული ბიჯაკების საქმე, რომლის მიხედვით სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილმა უფროსმა ბიუჯეტის კუთვნილი თანხები არამიზნობრივად გახარჯა ბრალდების მხარის წერილობით იმტკიცებულებების განხილვით გაგრძელდა. პროკურატურამ აუდიტორის დასკვნა წარადგინა, რომელიც 2009-2013 წლებში პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ დახარჯულ თანხებს
საკითხებს ეხება. დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარემ შუამდგომლობა დააყენა, რომ საქმეში ჩაერთოთ ის დოკუმენტი, რომელიც სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მოქმედი უფროსის ანზორ ჩუბინიძის მუშაობის პერიოდშია გაცემული და ასახავს ხარჯებს, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა გერმანიაში ვიზიტის დროს დახარჯა. თუმცა მოსამართლემ ადვოკატების შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. პროკურატურა საქართველოს მესამე პრეზიდენტს და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროსს სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი თანხის გაფლანგვას ედავება. საქმის შემდგომი განხილვა 26 დეკემბერს 11 საათზეა ჩანიშნული. დაუნლოდები, როცა ჩემ პერიოდზე გადავა პროკურატურა, მე დავიწყებთ ამის გამოკვლევას და ადრე თუ ვიარ, მაინც მოვუწევთ 2013 წლის პრეზიდენტის სააკაშვილის ხარჯების გამომზეურებას, სადაც ვნახავთ, რომ აბსოლუტურად ერთი და იგივე ამ სამივე პერიოდის განმავლობაში იხარჯებდა აბსოლუტურად ერთნაირი სქემით, აბსოლუტურად ლეგიტიმური იყო ეს ხარჯი, იხარჯებდა პრეზიდენტის განკარგულების საფუძველზე და არავითარი არც ერთ კანონთან წინააღმდეგობაში ეს ხარჯი არ მოხდა. რაც შეეხება სასამართლოზე წარმოქმნილ ბრალდების ხარჯის მიერ გამოკვლევ მტკიცებულებებს, ეს არის ის ხარჯები სხვადასხვა სუვენირებისათვის, საჩუქრებისათვის, ასევე ცხენები, ტრანსპორტირება, იახტები, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მიერ უკანონოდ იქნა გაწეული 2009 წლიდან 2013 წლის პერიოდში სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში მითითებული არის, რომ ყველა ეს ხარჯი იყო არამიზნობრივი, რაც პირდაპირ ადასტურებს ბრალდების ხარის პოზიციას, რომ საბიუჯეტო ასიგნებებიდან უკანონოდ იფლანგებოდა თანხა. ჯამში მიხეილ სააკაშვილისა და თეიმურაზ ჯანაშიას მიერ ამ გზით არამიზნობრივად გახარჯულია 8 მილიონ ლარზე მეტი თანხა. მოსამართლემ გააკეთა მკაფიო განმარტება, რომ ეს ფაქტები მისთვის ცნობილია, რომ ეს სადაო არ არის და შესაბამისად დამატებით მასალების წარმოქმნის საჭიროება აღარ არსებობს ამ მიმართულებითო. ესეთი იყო სასამართლოს განმარტება. ეს მასალები კიდევ ერთხელ ადასტურებს პროკურატურის და საქართველოს პრეზიდენტის შეთანხმებულ ქმედებებს მასთან დაკავშირებით, რომ 2013 წლის მასალებს პრეზიდენტი აღსნის საიდუმლოს გრიფის პროკურატურაში გერის ეს მასალები და პროკურატურას არ უმოაქვს სასამართლო პროცესზე. პროკურატურამ ბირჟა მაფიას წევრის გიორგი ქებურიას მიმართ სისხლის სამართლის საქმე შეწყვიტა. ადვოკატ გაგი მოციაშვილის განმარტებით საგამოძიებო ორგანომ ეს გადაწყვეტილება დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო მიიღო. მოციაშვილი იმედს გამოთქვამს, რომ გამოძიება ასეთივე ობიექტური და სამართლიანი იქნება მეორე საქმესთან დაკავშირებითაც. საქმე ეხება ცალკეულ პოლიციელთა მხრიდან შესაძლო დანაშაულის ჩადენის ფაქტს. ჯგუფ ბირჟა მაფიას წევრებს გიორგი ქებურიას და მიშამ გალობლიშვილს ბრალად დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა ედებოდათ, რაც 8-დან 20 წლამდე ან უბადო პატიმრობით ისჯება. მუსიკოსები 9 ივნისს დააკავეს და წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. მაშინ რეპერებმა განაცხადეს, რომ მათ ნარკოტიკული საშუალებები ჩაუდეს, რაზეც გამოძიება დაიწყო. მათი გათავისუფლების მოთხოვნით საქართველოს სხვადასხვა ქალაქში საპროტესტო აქციები გაიმართა. სასამართლოზე რეპერები გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. მათ მხარდაჭერა გამოუცხადეს როგორც მუსიკოსებმა, მათ შორის ბერამ, ასევე პოლიტიკოსებმა. პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი წერია, რომ ბირჟა მაფიას წევრებზე ვერ იქნა მოპოვებული ბრალდების დამადასტურებელი მტკიცებულებები. Kunda გავუსვათ ის რომ ქებურიას მხრიდან როგორც იქნა გამოძიებამ დაადასტურა ჩემი დანაშაულობა მტკიცებულებებით და იმედს ვიტოვებ, რომ მიშკამ გალობლიშვილის შემთხვევაში საქმე იგივენაირად დასრულდება. მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც დიდი შრომა ჩადო ამ შედეგის მისაღწევად. გამოძიება გრძელდება ცალკეულ პოლიციელთა მიმართ შესაძლო დანაშაულის ჩადენის ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვითხოვთ და ჩვენი მოთხოვნაა, რომ ობიექტურად იქნეს გამოძიებული საქმე, იგივე ობიექტურობის ხარისხი დავინახოთ, როგორც გიორგი ქებურიას ბრალდების საქმეზე იყო და ადამიანებმა, რომელმაც შესაძლოა ჩაიდინეს მართლსაწინააღმდეგო ქმედება, ისინი წარდგენ საზოგადოების წინაშე და ყველაფერს თავის საკუთარი სახელით დაერქვა. საქალაქო სასამართლომ დღეს ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის მთავარ მოწმეზე ირაკლი მამალაძეზე სავარაუდო ზეწოლის საქმე განიხილა. აღნიშნულ საქმეზე ბრალდებული ირაკლი ფირცხალავა, რომელიც ამჟამად სასჯელს ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციაში უფლებამოსილების გადამეტებისთვის იხდის. ჩვენების მიცემაზე უარისხმის გამო კრიმინალური პოლიციის ყოფილი უფროსი პასუხისგებაში მიეცა. სასამართლოს ჩვენება დღეს იმ პროკურორმა მიცა, რომელიც ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხეში ფირცხალავას დაკითხვაზე იყო შესული. დავით ბუმბერიძის თქმით, არაერთი მცდელობის მიუხედავად ფირცხალავამ სხვადასხვა გარემოებების დასახელებებით გამოძიებაზე უარი განაცხადა. ეს გარემოება თავად მსჯავრდებულმა აღნიშნულ საქმეში კი ბრალდებულმა ირაკლი ფირცხალავას უარყო და დღევანდელ პროცესზე ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხის ვიდეო და აუდიო ჩანაწერების დართვა ითხოვა, თუმცა მოთხოვნა მოსამართლემ არ დააკმაყოფილა.
იყო ერთ შემთხვევაში პროვოკაციული კითხვები, მეორე შემთხვევაში ჯანმრთელობის მდგომარეობის მომიზეზება, შემდგომ უკვე ვითომ გონების დაკარგვის ინსცენირება. მე კიდევ ერთხელ შევაფასე ამ ქმედებას, ეს იყო მისი მხრიდან ერთგვარი ინსცენირება ყველა პროცესის და ცდილობს საზოგადოების ყურადღების ცენტრში ყოფნას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ის რაზეც ეხლა ბრალდების ხარე აპელირებს და ადასტურებს მის ბრალდებას, შეეხება იმას, რომ ირაკლი ფირცხელოვან განზრახ არ მიცა გამოძიებას ჩვენება და უარი განაცხადა ჩვენების მიცემას. კონკრეტულმა პროკურორმა სწორი და თანმიმდევრული ჩვენება მისცა სასამართლოს, ანუ დეტალურად ისაუბრა იმ ფაქტობრივი გარემოებების შესახებ, როგორ არ მისცა ჩვენება ირაკლი ფირცხელოვანმა ერთხელ გამოძიებაში, შემდგომ ორჯერ უკვე მოსამართლის განჩინება საფუძველზე. მან ისაუბრა იმ უსაფუძვლო გარემოებების შესახებ, რაზეც საფუძვლად უდებდა ირაკლი ფირცხელოვანის ჩვენების არ მიცემა. სინამდვილეში ეს იყო ყველა მოგონილი გარემოება და მიმართული იყო მხოლოდ და მხოლოდ იქენ, რომ მას ჩვენება არ მიეცა კონკრეტულ სისხლისამართლის საქმეზე. როცა ვაცხადებ, რომ მიმდინარეობს დისკრიმინაცია პოლიტიკური ნიშნით, გულისხმობ იმას, რომ მიმდინარეობს არა მარტო პროკურატურის მხრიდან, არამედ სასამართლოს მხრიდან, მე შემიძლია დაგიდასტუროთ და ნათელია პროცესის მიმდინარეობიდანაც, რომ ნინო ნაჭყევი მოსამართლე არის პოლიტიკური ნიშნის შერჩეული, ის არის ანგაჟირებული და შესაბამის და ხელწერა უკვე ეთყობა სასამართლო პროცესს. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების რეფორმის ფარგლებში განხორციელებულ სამოვალო გეგმებზე იმსჯელეს დღეს უწყებათა შორისი კომისიის სხდომაზე. ცნობილი ხდება, რომ დაგეგმილია მანდატურის სამსახურის რეფორმა და ასევე საერთაშორისო პარტნიორების პოზიციების გათვალისწინებით საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის მომზადებაც. შეხვედრას იუსტიციის მინისტრი და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ესწრებოდნენ. ევროკავშირთან და იუნისეფთან ჩვენ მუდმივად მუშაობთ ამ კოდექსის სწორ იმპლემენტაციაზე სხვადასხვა ორგანოებში დაწყებული პოლიციიდან დასრულებული მართლმსაჯულებით და შემდეგ საშუალო აღსრულების სისტემით და მნიშვნელოვანია რომ დღეს უკვე რამდენიმე წლის თავზე ვისაუბროთ იმ პრობლემებზე რომელიც შეიძლება იმპლემენტაციის დროს არსებობდეს და ისინი აღმოფხვრილი იქნეს კოდექსის სხვადასხვა ნორმის დახვეწით. მუშაობთ ორი მიმართულებით მანდატურების სამსახურების ეფექტიანობა გვინდა რომ გავზარდოთ ერთის მხრივ, მეორეს მხრივ კოორდინაცია უზრუნველყოთ მაქსიმალურად მჭიდრო საპატრულო პოლიციის თანამშრომლებსა და მანდატურის სამსახურს შორის ვიმუშავებთ მანდატურების გადამზადების მიმართულებით, რომ გადამზადების მოდული ეს კურსი გაცილებით უფრო ეფექტური გახდეს და დაიხვეწოს. გადავხედავთ მანდატურის სამსახურში მიღების კრიტერიუმებს, ასევე გადავხედავთ კოორდინაცია რამდენად ეფექტურია მანდატურსა და პოლიციას შორის. 45 მილიონიანი ევროს ღირებულების პროექტი შვეიცარიაში მსოფლიოს ყველაზე დიდი დაახრის კუთხის მქონე ფუნიკულიორი ამუშავდა. გზის ზოგიერთ მონაკვეთზე, რომელზეც ფუნიკულიორი მოძრაობს, დახრა 100% შეადგენს. თუმცა კასრის ამგვარი ვაგონები იმგვარად არის დაგეგმარებული, რომ გზავრებს ფეხზე გამართულად დგომა გზის ნებისმიერ მონაკვეთზე შეუძლიათ. შედარებისთვის თბილისის ფუნიკულიორის გრადიენტი მხოლოდ 65%-ია. Die Fahrgäste merken davon wenig. Durch den automatischen Niveauausgleich der trommelförmigen Kabinen stehen sie stets waagerecht. და ბოლოს ჩინელებისთვის შრი-ლანკა საქორწინო ტურიზმისთვის მიმზიდველ ადგილად იქცა. 50 წყვილმა ჩინეთიდან შრი-ლანკის დედაქალაქ კოლომბოში ბუდისტურ ტაძარში ერთდროულად იქორწინა. ახლად დაქორწინებულთა შორის ისეთი წყვილებიც არიან, რომლებსაც ოჯახები დიდი ხნის შექმნილი აქვთ, მაგრამ გადაწყვიტეს რელიგიური რიტუალის შეესრულებინათ. შრი-ლანკის ეკონომიკაში ტურიზმს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ყოველწლიურად აქ 250,000 ტურისტი ჩადის, რომელთა შორის ინდოელები და ჩინელები არიან. მე ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.